НАТО და Украина Минскის მოლაპარაკებების მოლოდინში ბელორუსის დედაქალაქში საკონტაქტო ჯგუფი ცეცხლის შეწყვეტის შესახებ პუნქტებს შეათანხმებს. Თუმცა სამშვიდობო გეგმის გაფორმებამდე მარიუპოლში, ლუგანსკსა და დონეცკში შერაღებული დაპირისპირება გრძელდება, იბომბება ქალაქები. Ეს მარიუპოლია, გამთენიისას დილის 5 საათზე იქაურობა აფეთქებების ხმამ მოიცვა. ქალაქის აღმოსავლეთ რაიონები მძიმე არტილერიიდან და გრადის ტიპის დანადგარებიდან იბომბება. Შეიარაღებული დაპირისპირება არ წყდება ლუგანსკსა და დონეცკში. Გასული დღე ღამის განმავლობაში დონეცკში ორი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ჩამონგრეულია სახლების ფასადები, ზოგიც ცეცხლის ალშია გახვეული. Მოსახლეობა თავშესაფარზე ძებს, ზოგიც ქალაქს ტოვებს. Они пытались это сделать, на самом деле никакого... Украмдени хани отстилобен, ром конфликты шецклес. Маграм аранаеви зави арпопила. Амитомац мати даджереба дзнелия. Олафер Ески Минскши дагагмели саконтакто ჯგუფის მოლაპარაკებების წინ ხდება, სადაც შეხვედრაზე ხელი უნდა მოეწეროს დოკუმენტს, რომელიც სამშვიდობო გეგმის ეტაპობრივ განხორციელებას ითვალისწინებს და რომლის პირველი ეტაპი ცეცხლის შეწყვეტა უნდა გახდეს. Შედეგს ელოდებიან აღმოსავლეთ უკრაინაში, მაგრამ მისი არ სჯერათ. Ვიმედოვნებ, რომ კომპრომისს მიაღწევენ. Შედგება შეთანხმება და რამე გვეშველება, მაგრამ გულახდილად გეტყვით, რომ მეეჭვება. Я надеюсь доверять сейчас, конечно. Имеди макс, მაგრამ არ ვენდობი მათ. Ეს ახლა ძალიან ძნელია. Мит უმეტეს, რომ ასეთი მცდელობები უკვე იყო და შედეგი არ მოხვალია. Минскში საკონტაქტო ჯგუფის მოლაპარაკება скептиკურად უყურებს გაეროში უკრაინის მუდმივი წარმომადგენელიც. Იური სერგეევის მტკიცებით ბელარუსის დედაქალაქში გასულ კვირას პუტინისა და პოროშენკოს შეხვედრის შემდეგაც სიტუაცია აღმოსავლეთ უკრაინაში მხოლოდ გაუარესდა. Ის მიიჩნევს, რომ პუტინი უკრაინაში ოსეთის სცენარს იმეორებს. Military convoys crossed Ukraine's state border and moved. Რუსული ტანკები ნოვოოზოვსკის და მარიუპოლის მიმართულებით დაიძრნენ. რუსეთის ტერიტორიიდან გრძელდება სროლების მერჩისა და ურაგანის ტიპის სარაკეტო დანადგარებიდან. რუსეთის ბოლოდროინდელი მოქმედებები ადასტურებს ფართომასშტაბიანი ოკუპაციის მზადებას, როგორც ეს იყო ოსეთში. Путино, შენ არავის უყარხარ, ჩვენი გზები ერთმანეთს არ ემთხვევა. Ამ ლოზუნგებით რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ აქცია დნეპროპეტროვსკში გაიმართა. Სამშვიდობო აქცია მოეწყო პრორუსი ძალების მიერ სამიზნეში ამოღებულ მარიუპოლშიც.